გამარჯობათ. სამწუხაროდ ჩემი სამფეხა ორფეხა გახდა. აი ეს მავთულზე ყოფილა, ანუ აი ეს რო იბრიცება, მავთული ყოფილა. ხო და ანუ რო მეცადეთ. ბარბარე, რომელი საათია? 20 აკვირა. ჩავიცმე ხა მეც. აი ესე რო ვაკეთებ, ესე. ანუ არის ისა რა. ჰა? რამდენ ხანში იქნები? თუ გინდა წადი, მე ეხლა უნდა გავემზადო. და რა ვიცი, ის მოხსნა საჭიროა? მოკლედ გადავაგდებ რა, ორი ლარი ყიდა თუ რაღაცა იმაზე თემუზე. მაკარონი დუღს წავა ეხლა ჩავიცმე და მაგასობაში მზად იქნება მაკარონი, ამასაც გადავთხრიშავ. წავედით. აა ცოტა მაღალზეა აწეული. შენ თუ გინდა წადი. ოღონდ ნინოს ვუთხარი არ წავიდეს, ტელეფონიც კი გავატანე, მაგრამ გუშინ დაბლა ისაქნეს რეპეტიცია. სცენაზე ჰქონდათ რეპეტიცია და აი ეგ ფარდაში აგდე. უბედნიერესი იყო. ივანე ეგ ხორცი მერე იქ შედე. მაცივარში თორე. ეს რა ხდება იცით? იქ მაქვს ფანჯარა ღია და სკვაზნიაკი. მოკლედ სამფეხა აღარა მაქვს, ესე გამოდის, მაგრამ სადღაცას უნდა სელფის ჯოხი მქონდეს. აი შევაერთოთ ტელეფონს და ეს ფანჯარა დავხუროთ, რომ იქ რო გარეთ გაქვს ფანჯარა და შეიძლება ყვავილი გადმომიგდოს. და ამას არა აქვს მავთულია, ეს არაფერი არ უნდა მოუვიდეს. ავიღოთ ტანსაცმელი. ერთი ბოტასი გავრეცხე ეხლა რო ამბობდი წეღან. იმიტომ რომ ხვალისთვის იქნებ გაშრეს. ნუ ნესტიანიც თუ იქნება, არა უშავ რა. აჰა, სელფის ჯოხზეც მშვენივრად ხართ, ხო ხართ? რა რამე გაწუხებთ, არც არაფერი, უბრალოდ შეიძლება გადმოვარდეს ტელეფონი. არ შეიძლება ტელეფონის გადმოვარდნა. ამიტომ ცოტა ესე იყავით. აჰა, ეს აქ დავდოთ. ეს აქ დავდოთ. ეხლა გამოვიღოთ ტანსაცმელი, რასაც შეიძლება რომ, რაც შეიძლება რომ უნდა ჩავიცვალო. ან ტელეფონის იცი რა მომწონს, უფრო მეტად მუქია ოთახი და იღებს უფრო რა ქვია, ნათელ ფერებში და ჩანს რა და იმ ტელეფონში საერთოდ არ ჩანდა ხოლმე. გამოვიღოთ დაკეცილი ტანსაცმელები და რას ჩავიცმებთ ვნახოთ. ამ კაბას გასასვლელად ვხმარობ ხოლმე და აუცილებლად კიდე ვიყიდი მსგავსი ტიპის კაბას, ძალიან მომწონს. 15 ლარი მივეცი. ეხლა ეს სხვას ჩავიცვალ. კაბა, იუბკა. და ეს კიდე ზედა. შავი კოპლებიანი და ზოლებიანი არ წავა. არ გინდა გოგონი. აქ რა გვაქვს? იუბკა, იუბკა, იუბკა. ეს იუბკა? კი, იუბკა. შინდისფერი ზედა და შავჭრელი იუბკა. ჩავიცვათ. გავემზადოთ და მოვალ ცოტა ხანში. მზად ვარ. ეს მაიკა იყო იოანეს აჩუქეს. ხო და ეს იუბკა გრძელია. ვერც ამოწეული, ვერც მე ზოგადად მიყვარს აი ესე რო ჩაიტან და მე ოდნავ რო ამოქაჩო. ასე. ესე. ეხა გუშინ ჩავყარე ყველაფერი ერთად. ნასკები, სულ ყველაფერი. ქარი იყო და აი ამ კალათით ამოვიტანე, რომ მერე დავახარისხებთ მეთქი გუშინ და ეს მერე არ მომივიდა და ამიტომ ეხა ვეძებ ნასკებს. მთავარია დავაწვილო. და მთავარია ჩემი იყოს. ეს ვისია? არ არის გოგუშინ ბავშვებისა. 1 2 ვიპოვე. ცოტა თხელებიც კაი იქნებოდა, მაგრამ კაი, მთავარია ვიპოვეთ. და ბარბარე ამას რატო არ კითხულობს, რომ გავრეცხე და აქ ნასკებში მიდის. მე მგონი ცოტა დამაგვიანდა კიდეც, იმიტომ რომ დამაგვიანდა რა. ისე რომელი საათი? 10 აკლია. არ დამაგვიანდა. ზოგადად მე როდესაც ძალიან ვცდილობ რომ დავიგვიანო აი რაღაცაზე ხო გინდა რომ სიტყვაზე ადამიანი ცოტა გვიან გახვიდე. ყოველთვის მივდივარ მაინც ადრე. ეხა ფეხშველა ფეხით ვიარე იატაკზე და უეჭველი ვიცი რომ მომეხაზება. აი ეს ფეხსაცმელები არის არა ფუჭდება. სულ ზედმაცვია, სულ. და საკმაოდ ძვირი მივეცი, დამიკლეს თან. და ეხა ამ სქელ ნასკებზე არ ვიცი ჩემეცნება თუ არა კონკიასავით თუ პიანინოზე არ უბრახუნე. სხვა რა გზაა კაცო. ცოტა ავისუნთქები და ჩავიცე. მე მგონი ბარბარე არ დამელოდა და წავიდა. აა შეიძლება ნასკი აღარ იყო საჭირო, მაგრამ მართლა მომეხაზება ხოლმე თუ შიშველი ფეხით გავიარე სად. ძალიან დიდი იმედი მაქვს წელს ეს დეკორაცია შეიცვლება აქ. იოანე! ბარბარე წავიდა? არ დამელოდა ეგ ძიგვერა. ანუ მარტო დეკორაცია არა. ყველაფერი. აქ ამ ოთახში. თმების აი ესე უნდა ავიწიო მაღლა და ეგ არის. შეიძლება კოსაც გავიკეთო, რა ვიცი როგორ იქნება. ნაუცმათევად რო გავიკეთოთ იქვე, სარკესთან. აუ, სა ვარ წმენდი მანდ არის? ჰა? ბურძგალა. ნინოს რო ვარცხნი ხოლმე, ომი რამდენი წელი დავისხი. ხო. ნინო უკვე იქ არის? ხო, ეხლა ჩავლი და გამოვლენ და ინგასთან წავალთ. აა, ცეკვა? ცეკვიდან გამოვა ეხლა. კიდევ ვერ მოვიფიქრე ხვალისთვის რა გავაკეთო. წასაღებად. ნინოს შევუკვეთო რამე? რა შევუკვეთო? ლობიანები და რაღაცეები, ხაჭაპურები, ჰოთ-დოგები და სულ ყველაფერი მართლა. ყველაფერი მოაქვთ ქათმიდან დაწყებული. ვინმე მითხრას აბა რამე რა გავაკეთო. თქვენგან იდეებს ველე. ეხლა არ მითხრათ რატო აიწიო თმაო, ცხელა. ცხელა და ერთი კუნძულაც რომ მოგვ ჩამოშვერილი ვერ ვიტან მაგ ამბავს. ამიტომ ეხლა უყურეთ რა უყო ამას. უყურეთ. ზოგადად, როდესაც ვჩქარობ, ვერ ვიკეთებ. და შეიძლება სახლში კიდევ უცბად რაღაცა ავიკოსო და ის დადგეს უბრალოდ კარგად. ეხა ისე ხო არ წავალ? 95 წლის ქალი. არა ქალო, გამაიხსენი. გეგონება ბაღის ზეიმი მაქვს. ერთი ტანგოს კაბაღა მინდა და ეგ არის. აი ესე კუდით წავალ. ცხენის კუდით. ეგეც ეგრე. დამიშლება ავიწევ. თქვენ კარგად იყავით რა. არაფრის წასვლას არ ვაპირებ სახეზე. აბა. არც დრო მაქვს და არც სურვილი. მე ბუნებრივადაც ულამაზესი ვარ. აბა. მომდენი სოტენი, სხვილ სატენია და არც იცი რა. ეს არის ჩემი ტელეფონის. რაღაც ორი სატენი დება. აბა რომელია მაგედან მომიტანე? აი აქ მესამეა. აი ამ დაგვარი მომიტანი, აბა ერთი აქ თუა. ბრტყელი ის რო აქ მოიტა აბა. ეს ერთი აქ დაბლიდან ამოტანილი ნინოს. მოკლე შნურით არის ჩემი სატენი და მე მგონი ეს არაა ჩემი. მომიტანე ერთი რა. ეგ არა ესეთი არის იქ სადმე. აი ესეთი. და მახსოვს რომ შნური ჰქონდა მოკლე ჩემსას. და ჩვენ რო თურქეთში ვიყავით, ეს თავი არის დინამიკის და იქედან ამოიტანა. ნინოს სატენის არა. ეს მათ ხო ერთი წამი. კაი გეხა რომელია? ორივე Samsung-ია წერია ხა. სერიოზული მოკლეა. არა ეს ძალიან პატარა, ეს არ არის ჩემი. სწორედ ამ აქვს შეერთებული. всё, წავედი რა. ნინოს სატენი არ ვიცი სად არის. ეს ნაგავში. და რა ვიცი, რამე რუმეები ვიყიდოთ, რამე რუმეები რეები არ ვიცი, მაგრამ ვიყიდოთ. წავედით ხალხო, წასვლის დროა, მომავალ ვიდეომდე უნდა დაგვჯდომებოდეთ და ვეთქი რომ ეს ეხლა დავიწყებ ის ჩაწერა. აქედან ამოვაბრძანოთ ეს და წავიდეთ, ვნახოთ, გამოვთათ ჩვენი მაკარონი და წავიდეთ. რა ვფიქრობ სემიჩკავეს ვიყიდი. რა? всё? კი, წავედით. ამაჩი კარგ დამჭეს და მაკარონი გავთიშოთ. სულ წავიდეთ. გუშინ კაცო მე ავდექი და რომელიმე უჯრაში ხო არ ვუდევ, აბა ნახე. გუშინ მან დიდო და შეიტანე მეთქი აქ ნუგდია. და შეიტანა. მარტო ნინოს სატენით იტენება ივანეს ტელეფონი. აი ეს ვისია? აა ეს ბარ ნახე? ეს ბარბარესია. წავედი. წევედით. აი მაკარონის სუნი და რაღა დაგიმალოთ. ტელეფონი ხო ჩავდე, რომელშიც ნომერი მიდევს. ცხელა. ეს არ გადამიყრია მე. სამფეხამ ჩაილურის წყალი მალე. აი ისინი სად დავკიდე? რავი, იმედი მაქვს მოესწრება ხვალამდე თუ არა და იყოს ახლა და გრილად ვიქნებ. რა გინდა ტექნოლოგია ყველაფერს ასწრებს. მზად არის ეს. აჯიკაც მზად არის.. შეგვიძლია წავიდეთ. იმედია ამ აჯიკას არ მოეხსნება თავი. აუ ეს კაბა რო ზემოთ ადის არ მომწონს. მე მიყვარს თეძოზე როა ტანსაცმელი აქ დაბლა. და ეს კიდე იმაზე კისერზე ავიდა. წელამკვდარა რო დაიბადე მთელ პარკში ჩადი ადი. მშვენიერ. წავედით. კარგად. დავემშვიდობე იმას. ოჯახს. გაზი ხო გამორთე? 100 ჯერ უნდა დარწმუნდე გაზის გამორთვაში და წავედით. დაშა უკან არის და იოანე ეტყვის რომ წავედი. აუ რა ცხელა. და წესით მეორე სათვალე უნდა გამეკეთებინა ჩემი თვალებისთვის. წავედით ეხლა და ვნახოთ ნინო მელოდება თუ არა გზაზე. ეხლა დამირეკა ნინომ. ცოტა ხარ. აი იქ დგანან და მელოდებიან სავარაუდოდ. რატომ ეხსნება ეს? მესამედ შევიკარი მარცხენა ფეხი. ქალებო, ტანც უნდა რა უახარ. მშდელში გელოდებოდი. წავედით. ეხლა გამახველით? არა, მე 5 წუთი. დავინახე ხო ბავშვები რომ მიდიოდნენ ზემოთ. ჯერ აგერ იქ ვიდექი და მზე იყო. ეხა აღარ სადღმა. ხო, ხანიავია ხანის ხანის. რაო აბა, გამოვა თქვენ განმოცეკვავეებიო. რაო მასწავლებელმა თუ წადი. არა ნიშნებს ზღვაზე. ტასოს უთხრა ხაზზე ნუ გადაივლი. გარბი ხართ აწყვეტილი ბატებივით, ჰა? ტასოს ეუბნეოდა ხაზის იქით გადაიარეო. ჰა ტასო. წესებს არ ემორჩილებით? ვაი, დამიცხა. ძალიან ნელ-ნელა მოძრაობთ, გაიქეცით, ჩქარ, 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 თორე დავცვივდებით, ჩქარ, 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 ჩქარ. გამარჯობა. არ არა, თქვენ განმოცეკვავები არ დადგება. წელამკვდარები ხართ. ეხლა ვერ დავ. წელამკვდარები. შუა სცენაზე ცეკვის დროს შეგიძლიათ სცენაზე წამოწვეთ. წამო, ქალო, წამო. წამო. ნე. გადადით ნაპირზე და ერთ დამანახეთ რა მაყიდინეთ, ერთი რა მაიმუნობა იყიდეთ. ეხლა ვერ გავხსნი. მათხოვ ერთ. ვერ გიხსნი. კი, ტკბილია? კი, იცი მე გაგესინდა. და ვიყიდეთ რა ეს არის? პირდაპირ მეხუთე. ეს არის მჟავე კანფეტი. და ეს არის მეხუთე დონე. ეს არის ხუთდონიანი, ხო სულ, ტასო? ყველაზე მჟავე. ხო და ჩვენ ვიყიდეთ ყველაზე მჟავე და ამათთან ერთად უნდა გადავიღო ვიდეო, ერთი არ უჭამიათ. აი იმ რაღაცაში გადამაგდებინეს 5 ლარი. სულ ჯანი დამადნა. მჟავე მიყვარს. ერთი არ გიჭამიათ. მჟავე. რა გიყიდოთ მეთქი, შეცვიდნენ, აი ის რაღაცეები აიღეს. წესით რძეში უნდა ჩაყაროო. რძე არა გაქვთ? რძე სხვა არ გვეყიდა, ბარემ მივტრიალებული არ მიყვარს რძით ესე უფრო. ხო და ესე უფრო გემრიელიაო და სამაიმუნო თავდექი და მეც მაინტერესებდა რაღა დაგიმალოთ. ამის ხუთივე დონე უნდა მეყიდა და გაგვეგო რა იყო. ჩვენ ავდექით და რადგან ფულში გაჭედილები ვიყავით, ვიყიდეთ პირდაპირ მეხუთე. ვნახოთ. მე დაგპატიჟებ შენ. ვნახოთ. შენ ამის ფულს ის გადაიხდის ნინო მერე. ასიანი. მოვაღწიეთ. და ვეღარ ავსულ. მოვაღწიეთ, მე მოვაღწიეთ, ესენი მომდევენ. ცეკვაზე მყოფი ხალხი წელამკვდარ გაცვიდნენ. წელამკვდარა ხალხი. აი ესენი უნდა ცეკვაზე დადიოდნენ და მიარა. ისკამი მოსწევ? კი. ეხლა უნდა ჭამოთ თუ გაფსინჯოთ თუ რაც არ ქვია. და ჯექი. დაიცადე, შვილო, ახლო მივწიო, სად დაჯდა? გასცი კულტური. მოიწი ჩემს კეტასო, კარგად გამოჩნდე. თა მოიხა უნდა ვაჭამო მამა თა ეს. ოღონდ ჯერ არ ვიცი როგორ იხსნება. არ ხსნიო. ოპა. ეხლა ცხარება არა. დადე დავთვალოთ რამდენია. მწვანეები, ყვითლები, წითლები და ლურჯები. არა, პირველი არის სულ სხვა, ანუ ეს უნდა გქონდეს პირველი. ლეველები აქვს. ეს მეხუთეა ჩემ. ეს გემოებით არის მე მგონი. ხო. აი აქა წერია. ხო და რადგან წითელი ოთხია გამომართვი მოდი აქ. მიდი, ჯერ თქვენ ჭამთ. ტასო მოიწიე. აი ჯერ მე გავსინჯე. არა, ჯერ თამურას უყუროთ. ნინო, ნინო. მიდი. აბა, ჯერ მე შევჭამ. ზედა კი ისევ შევჩამაგ. დაიცა დავბლოკოთ ეს, რომ გაჩერდეს. ტასო არ ჩანს. რაღაცნაირად მომიყურება. კამპეტია თუ კევი? გადაყლაპა ქალო უკვე ამას. ნუ და გაგეწოწნა. არა, რა კისერში უნდა ჩამაგდოს. ა გამო. და სადამდე შენც ჩაიდე უკვე ქალო. ანუ კაია. აია. გრძნობელობა არა, სად უნდა ნახე. თამუნა ესე შვება. გამოიღო. მართლა ასეთია? არა, ძალიან მჟავე. რა რეაქცია არა. ამას თვალები გაუწითლდა შენ. არა. ამას ჯერ არა. ცხვირიდანაც რო დაიძვრება მერე მე იმას ისე ვაჟრიალებ. მერე გავაგზავნებ. მე არ ჩემი ნახავ და მერე გავაგზავნებ. გოგო. ეხლა ძალიან გაწვიმდა. კარგი რა ის შენ წინდა? ამასაც მივცე? სულ აუ აბა რა რეაქცია ექნება. რა იყო ნაბი? აუ, ჩვეულებრივი კომფეტი. თამო რა მოგივიდა? აუ კაი, აბა ცოტა ხანი წოწმე. წოწნი და გემო გამოვიდა. რა თუ რეაქცია არ გაქვს ხა. ჩემ კუნჯი კიდე პატარა და არაფერი. არაფერი საერთოდ. აუ. წოწნებ სულ ბოლომდე. წოწნი ჰა. ნო. შიგნით სიმჟავეა. ნდე მე კაი, ეხლა ეს აიღე ყვითელი. ეს თუ დონეების მიღე ხუთი კი არა ნულია. ნე. არაფერი არ არის. ნაბი შენც გინდა? ყვითელი ეს არის ლიმონი. პატარა პური გამოიტანე. პური რა გინდა მაგას უნდა მიატანო? ნაბის უნდა. მე ხა სად ველოდე იმას როდის ჩავა და ეგევე ეს არის ლიმონი. არა მაგარია. აუ. ეს თავიდან იყო მჟავე. გაჩერდი კარგი. ცოტა. იმაზე მჟავე სად წახვალ? იმაზე მჟავე არ არის ცოტა. ცოტა არის. ო, ცოტა, ცოტა. ცოტა თამო. ეს არ იყო მჟავე. ისვენებს იმ. პირველი მჟავე იყო? არ იყო, ხო? პირველი არა, მეორე. შენთვის იყო, ჩემთვის არა. რა არის? თვალები წითლები გაქვს. ცხვირიდან არ მოგდის ჯერ არაფერი. ეს რა არის? აჯიკა. აჯიკა. ეხლა გავაკეთე? წარია? აი მჟავე ლიმონი რო მჟავე ლიმონის წონი რო ჩაისხა არაფერი არ არის. გემო აქ. აბა იმას რამ გააჟრიალა? ისე ესე შვებოდა. ეს არაფერი არ იყო პირველი. იმას ეტყობა მჟავი არ უყვარს. მჟავი არ გიყვარს? აი ჩვენ სალოცავ ცალ მაქვს ვეღარ ვჭამ, რავი, რატო აი ტკბილებზეც აუ ძალიან დიდია. აი წოწნება. მე და მალანა მოვჭამ. შემდეგ არ ვიცი მივაგროვე. არა სჭამ შვილო გატყუებ. მე მოვრჩი მე. ანუ კანფეტი ყოფილა კევი არა? ოგო, მე თავიდან კევი მეკონა, ღეწვა დავიწყე. არა, აუ. ეხლა ორივე აჭამე? თორბლები გაზდის. ძახს აჭამა და თორბლები გაზდის ძახს. ბოლოში. ისე გადაყლაპა, ყია ჩაღეჭა. ბოლოში ერთი კანფეტის გამო ჯერ არ ეს არ ვაფშე არ იყო. აი იმედრა არის, ის არა ის. არა. აი მონანასია. რა? მონანასია. ვიცოდე. ხო, სამშენებლო რაღაცები. არა, სადაც ორ წამს ეს ვისი არის? აი ეს ისა მოცვი, ესაა მოცვის. ეს არის უაშლის, რომელი? ანუ სხვა რაღაცეებიც ხო არის ესეთები? ეხლა მაშინ ის უფრო კაი იქნება, აი ვიდეოები რო არის ხოლმე გადაღებული იმაზე რა ქვია, YouTube-ზე. ძალიან მჟავეები რო. ესა მართლა მეხუთე დონე კი არა, პირველიც არ არის. აი ეს მართლა ბოლოში მჟავდება, შენ ბოლომდე ლიმონის მჟავე იყო. ბოლო ნაბი მაჭამა. არა, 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 არა. ეს ნახდათ მჟავეა. რა გინდა? კანფეტი გინდა? ნაბი. ნაბი რა ლამაზი ხარ ნაბი. თვალებიც არ გიჩანს, რა ლამაზი ხარ ნაბი. გოგო რა ლამაზი ხარ გოგო. კანფეტი გინდა და არ გაჭმევენ? ვერ ვატან აი. კაცო მე ბოლომდე ესეც არ მიჭამია დამაცადე, ჩვილო ვერ ჩავკნეტავ ნაყიდი ეს წამე ეხლა ბოლომდე. ნაჭამი გაქვს ნინოს ნაჭამი აქვს საჭმელი. ხო, რა ვიცი რა არის. შინაო წეღანი დახრა. შია. ვერ აჭამე სახლში მე. აუ ეს ძალიან ცუდი გემოსია თორემ მჟავე არაა. არ მომეწონა გემოცი. მე რავი რაღაცებს მადლებ კიდე და. ეგ ბოლომდე უნდა ჭამო. ძალიან ჟავე იყო? არა, არ ვიცი, არ გაპირი. ეს და რატო არიდებ პირში? ეს არ მინდა, იმიტომ რომ ძალიან ცუდი გემო და არ მომეწონა გემოცი თორემ მჟავე. მე გავჭამე? ტასო მორჩივე ხო? კი. მორჩი. ის უბრალოდ გემოცი არ მომეწონა. არაფერი ძალიან გადი იქით! სისხლობა გემო ქონდა. ო. გამჟავდი? და გავხარდი ბოლოში. არაფერი არ არის. დიახ, აი ესეც აჭამე და ცუდი გემოსი იყო ძალიან. მე მგონი ტუალეტთან უნდა გვეჭამა ეს. ახლო. რაღაცნაირად ავარე. მაგრამ ტასო წავიდა უკვე. არ იხსნება. ამის ფულს ნინო გადაიხდის არ მომეწონა. მე არ ეს არ მომეწონა ეს სამი. კარგი რო კი. კაი, ეხლა ესე შადიან? მწვანე ვაშლი. ხალხო ესა ნახეთ რა, ესა ნახეთ. ესა ნახეთ, ჩავჭამა. კიდე ვიყო. კაი. გადი. 3 2 1, ცოტა გამოვიდა. ამის მერე ხინკალი ჭამთ. გემრიელი იქნება. არა მოვახტე. აბა თქვით, მოგეწონათ? მჟავე რო არ იყო კაი. ჩინელი გემო აქვს რაღაცაც. არა, ვაშლისა. ნანა, მე მომიჭერე თქვენ იმდენად ურეაქციოდად მიმაშვებით. რომ მე მგონი შენ უნდა აფერისტობა ეგონება ხალხს. შენ უნდა დამესვი აქ. შენ მართლა ესე შვებოდე? არა, არა, მე მომჭერე. თქვენ როგორ გრძნობები ყოფილ. ცუდი გემო აქვს. აჰა, რა აჭამე. ხუთი ლარი მაგ გადახდი ჭამე. მართლა ძალიან ცუდი გემო მქონდა. თორე სიმჟავით არც აი მე ძახს აჭმევ, ხა მოკლეს ის წავიდა. რა გიცაჭამს რაიმე? რა გადმოაგდო. ბოლო არა ცუდი. გადმოაგდო ნაბი. ბოლო ძალიან ცუდი იყო და ის ცისფერი. გამაგეთ რო კი ჭამს. ცისფერი არ იყო ცუდი. გემოთი არ აი ეს უნდა დავაყენო. დავაყენო მე. ეს მე ხო შენ. გამი მოიდა აბა დაყოლება რა არის. სულ მე შევჭამე ბავშვები. აი ეხლა დაიწყო პირიქით, გოგო, თავიდან იყო ძალიან. გაგრძელე? ეხლა ის მოეცალა გარედან რაც ქონდა ის ეხლა ტკბილია. ეხლა მერე ისევ გამჟავდება შუაში. ჩვეულებრივ შოკი კევი უფრო ის არის მჟავე. გვეყოფა. ეხლა ხინკალზე გადავიდეთ. აი მართლა მეუბნები, აი ეს. დავბრუნდით სახლში. აი მე ისე მძიმედ მივდივარ. ჩემ კურტკას დავიჭირი. ნაყინიც ვჭამით, ნამცხვარიც ვჭამით. მსუბუქი მარტო ცეზარი ვჭამით. მაგრამ არა უშავ რამეც, არც არ შევჭამ. ხვალისთვის ვფიქრობ. წეღან ვფიქრობდი რა გავაკეთო, მეთქი და თამონამ ესეთი იდეა შემომთავაზა, რომ ახალი კარტოფილი შეწვიო კამითო და ეგ წაიღეო. ხო და მომეწონა იდეა. ამიტომ საღამოს ლაშას ვეტყვი მომიტანს და მაგას გავაკეთებ. ეხა იმის დროც გვაქვს სახლში მე და ნინოს, რომ ცემენტით დავიწყოთ ის განვაახლოთ იმის გაკეთება. და იმ ეტაპამდე მივიყვანოთ უკვე, რომ ყვითელი ქვიში და ცემენტით დეკორაცია დაგვჭირდება. ასე რომ წავიდეთ ეხა სახლში, მანამდე დაგემშვიდობებით.